არ დაწყებული ახლა დაიწყო. ეს თალობე დაგვიბრუნდა რა ძნიერებას. რაკან ხარგანზე არ სული შემადგენლობით ვარ ხეთი. კი, კი, წარმოდგენილებ. და მე მგონი ჩვენს ხაზიათ დაეთყო ხო რაღაც რომ დავიყავი სა. სასწაულში ვიყავი და ვიწექი ამაზე. ყავი უფრთხილდით ვირუსებს. გიორგი კიდე მოგიყვარა. დეტალურად. არა, ეხა ხო კარგად. ეხა კარგად. ეთერი შეგდებ მოგიყვარა. პოზიტიური განწყობაც რომ ხოდი მოიტანე. ძალიან კარგი. მართლა ძალიან კარგი განწყობეთ მოი. წამოიმედო. აი ჩვენი ეს განწყობა მაყურებელსაც გადაედება. ბოლოს შემთხვევაში ჩვენი მიზანი მივესალმოთ, იმიტომ რომ რაღაცა გავერთეთ. შუადღე მშვიდობის. ახალ სამუშაო კვირას ვიწყებთ ერთად. ხო და კიდევ ხუთ დღეს გავატარებთ ერთად და იმედი მაქვს რომ ეს ხუთი დღე თქვენთვისაც და ჩვენთვისაც იქნება ძალიან ბევრის მომცემი, ნაყოფიერი, გასართობი და რა როგორც არის ყოველთვის შემეცნები. ხო და როგორც ყოველთვის მაყურებლებსაც დღესაც ერთმანეთისაგან განსხვავებულ და საინტერესო თემებს თავაზობთ. მოდი ნახოთ ანონსი და ანონსის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. არა. ანტინარკოტიკული კამპანია და მოზარდები. რა კეთდება სკოლებში მავნეჩვევების თავიდან ასაცილებლად? პრევენცია, ინფორმირებულობა და მეტი აქტივობა, როგორც საუკეთესო გამოსავალი ნარკოდამოკიდებულებისაგან თავის დასაცავად. ძალადობა სკოლებში. არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანება, რომელიც ბულინგის შემთხვევების შემცირებას ისახავს მიზნად. მაია ცირამუა და ანა აბაშიძე ჩვენ სტუდიაში. სურათებად ქცეული სლენგი, ჟარგონი და სასაუბროენიდან აღებული სიტყვები. ციგნის დიზაინის ალტერნატიული ვერსია და ილუსტრატორი ნინი ხუროშვილი შუადღის ეთერში. შვიდი კოსტიუმისგან შემდგარი შემოდგომა ზამთრის კოლექცია და პირველი თბილისური ჩვენება პიონერთა სასახლის სარკეებიან დარბაზში. დიზაინერი ანუკა არეშიძე ჩვენ სტუდიაში. ქართული ბენდი ესპანურ მუსიკალურ ფესტივალზე მოხვედრის მოლოდინში. ჯგუფი ლაუდსპიკერსი სპეციალურად შუადღის მაყურებლისთვის. სანამ სხვა თემებზე გადავალ, სალამე. გატყობ რა გაინტერესებს, ხო რაღაც ნიუსზე წავიდეთ ხო? ნატახტ არის აეროდრომზე დრაგ რეისლინგში, რეისინგში შეჯიბრი გამართა. შეჯიბრი კომპანია აუტლოუ რეისინგმა ჩაატარა. დრაგის ერთ-ერთი გამარჯვებული ზურა მუნჯიშვილი გახდა, რომელიც ავტომობილის A-კლასში ყველაზე სწრაფი აღმოჩნდა. A-კლასი მე მგონი ხა აგიხსნი ცოტა ხანში, მოიცადე. დილას დაწყებული კონკურსი გვიან ღამემდე გაგრძელდა და მასში 60-ზე მეტი ბრბოლელი მონაწილეობდა. ავეთარეთ 6 აპრილს ნატასაში დრაგი რომელმაც ჩაიარა წარმატებით, საკმაოდ ბევრი მანქანა დაახლოებით 60 მანქანა იღებდა მონაწილეობას და რა ვიცი ამინდმა ხელი შეგვიწყო, ხალხის რაოდენობა ძალიან დიდი იყო რა წარმოველოდით და ყველაფერმა კარგად ჩაიარა, როგორც დაგეგმილი ჰქონდა. მივიღე მონაწილეობა დრაგ რეისინგში A-კლასში და გავიმარჯვე, ავიღე პირველი ადგილი. ანუ ნორმალურად ვიყავი მომზადებული. ხშირად ვიღებ მონაწილეობას, ბოლოში ძალიან მიყვარს და უკვე მეორედ გამოვდივარ აქ. და კიდე გავაგრძელებ აუცილებლად მონაწილეობას. დაუბრუნდით. პირდაპირ ეთერში ვიც გავბრალდით და დაუბრუნდით. კი, მე დიდი სიამოვნებით მაშინ სტუმრებს წარვაჩინე. ჯერ და შემდეგ დავიწყებ უკვე თემაზე საუბარს. მანანა ვარაზაშვილი, განათლების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტის წარმომადგენელი, ბიოლოგიის ექსპერტი, მაია კობაიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ბემონი, აი პრევენციის პროექტის შესახებ მიგვესაუბრებიან თამარ ქასრაშვილი და თამარ ზურაშვილი. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ესეთი აქტუალური თემა შევარჩიეთ შაბათისთვის და ყოველთვის საინტერესო, მე ასე ვფიქრობ, ანტინარკოტიკული კამპანია საჯარო სკოლებში, რომელიც დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ და განათლების სამინისტრომ ერთობლივად და არის უკვე პირველი ნაბიჯები გადადგმული ამ კუთხით, ხომ? როგორც მე ვიცი, იყავით ერთ-ერთ საჯარო სკოლაში და ჩაატარეთ. კი, მე-14 საჯარო სკოლაში. ზოგადად გეტყვითრობს ეროვნულ სასწავლო გეგმაში ნარკოტიკებთან დაკავშირებული საკითხები არის შეტანილი უკვე დაწყებით საფეხურზე მე-6 კლასიდან. მავნეჩვევებთან დაკავშირებულ საკითხებზე არის გაკვეთილები. გარდა ამისა, ნუ საბაზო საფეხურზე რა თქმა უნდა, როცა ანატომიას და ფიზიოლოგიას სწავლობენ ბავშვები
და შემდეგ საშუალო საფეხურზეც. Ამის გარდა თქვათ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულია ასევე სადამრიგებლო საათი. ეს არის კვირაში 1 საათი დაწყებით საფეხურზე, ანუ პირველი მეექვსე კლასის ჩათვლით. Да, შემდეგ ორ კვირაში 1 საათი უკვე ანუ აი ამ ყოველთვის იქნება გაკვეთილი სახე, იქნება შეხვედრა უბრალოდ ადამიანთან, ვინც პასუხისმგებელია და ვინც გარკვეულია ასე თუ ისე საკითხი. Ара, მე ვამბობ საჯარო სკოლაში გეგმით რაც არის ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული. Იმის თქვა მინდა რომ ამ საკითხებს ექცევა ყურადღება ფორმალური სწავლების დროს სტანდარტით არის თითოეული საგნის სტანდარტით არის გათვალისწინებული განსაკუთრებით რა თქმა უნდა ბიოლოგიის პროგრამაშია ეს საკითხები გარდა ამისა ეს ამ კამპანიის ფარგლებშია თუ მანამდეც იყო არა ეს არის ახალი ეროვნული სასწავლო გეგმით რაც არის გათვალისწინებული 2016 წლამდე ორი უკვე მოქმედებს ეხლა ამ კამპანიასთან მე უბრალოდ მინდოდა მეთქვა რომ ამ საკითხებს ყურადღება ექცეოდა ჩვენი დეპარტამენტის მხრიდან იმ თავიდანვე და გრძელდება. Guidelines ეხლა ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ ვფიქრობთ რომ შექმნათ guideline მასწავლებლებისთვის ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესთან დაკავშირებით, სადაც იქნება პაკეტები აქტივობებისა და ერთ-ერთი პაკეტი აქტივობის იქნება სწორედ ნარკოტიკებთან დაკავშირებული. ანუ ასევე ჯანსაღყვებასთან და ასე შემდეგ სხვა პაკეტებიც არის განსაზღვრული. ამის გარდა ჩვენ აი სულ ცოტა ხნის წინ ჩავატარეთ კონკურსი ამ კამპანიის ფარგლებში ასევე პლაკატების კონკურსი მოსწავლეებისთვის. Და შეიქმნა ასევე ჩვენი სამინისტროსში ასე ვთქვათ დახმარებით სამაგისტრო პროგრამა უმაღლესებისთვის ასევე ამ კამპანიის ასე ვთქვათ ფარგლებში. ეს სამაგისტრო პროგრამა კონკრეტულად რას გულისხმობს, საინტერესო. სამაგისტრო პროგრამა არის სწავლება საერთოდ უმაღლესებში ეს საკითხი და სამაგისტრო პროგრამა არის ორ უმაღლესში ჯერჯერობით ეს არის ილიას უნივერსიტეტი და ბათუმის უნივერსიტეტი. სამაგისტრო პროგრამა დაინერგება აი ამ წლიდან უკვე იყო საპილოტე ასე ვთქვათ ტრენინგები ჩატარდა, ტრენერები მომზადდა, ლექციები ჩაუტარეს და აი ხა წელს უკვე იქნება მიღება აი ამ პროგრამაზე. ეს არის პროგრამა, რომელიც დაკავშირებულია დამოკიდებულებებთან, ანუ ესე იგი ვთქვათ სხვადასხვა ნარკოტიკებთან ვთქვათ რაღაც მავნე ნივთიერებებთან დამოკიდებულებების გაჩენასთან. Ну, а ეს არის ახლა ჯერჯერობით, თუმცა ძალიან ესეთი ბევრი აქტივობა არის გაწერილი, რომელიც არის 2015 წლის ჩათვლით ჯერჯერობით, ანუ ორწლიანი პროგრამა არის გაწერილი, აი სწორედ აი ამ კამპანიის ფარგლებში. თვითონ ბავშვებს როგორ მიეწოდებათ ეს ინფორმაცია აკრძალვის სახით თუ უბრალოდ რეკომენდაციას და განათლებას აწუდიან ამ მხრივ? აი სასწავლო გეგმაში სახელმძღვანელოებში არის შეტანილი ინფორმაცია. ანუ სახელმძღვანელოებში ინფორმაციას იღებენ მოსწავლეები, ალბათ ინფორმაციას იღებენ სახელმძღვანელოების საშუალებით. და აი აკრძალვის სახით რომ არ შეიძლება ამის მიწოდება, ამაზე ქალბატონი ალბათ თამ უნდა გვესაუბრება. როგორ გაიარა ადაპტაცია ამ ახალმა ცნებამ სკოლაში როგორ მიიღეს ბავშვებმა ეს ყველაფერი ადეკვატურად? ეს საკითხები ასე თუ ისე ადრეც იყო მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით. შეტანილი ამ სახელმძღვანელოებში და სკოლაში ისწავლებოდა, თუმცა მე წარმოვადგენ საქართველოსი აი პრევენციის პროექტს, რომელიც ხორციელდება 2010 წლიდან ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით და ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება პრევენცია ახალგაზრდებში. და ზუსტად 2010 წლიდან შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომლის ადვოკატირების შედეგადაც გადაწყდა, რომ შექმნილიყო კონსოლიდირებული პროგრამა ცხოვრების ჯანსაღი წესის საკითხების სწავლებასთან დაკავშირებით და
მიეწოდა რეკომენდაცია განათლების სამინისტროს, რომ შესულიყო ეროვნულ სასწავლო გეგმაში ეს საკითხები. პირველად სამუშაო ვერსიაში შევიდა, შემდეგ უკვე დამტკიცდა 2011 წელს. Და რომელი კლასიდან არის აი ეს პროგრამა ზუსტად, რომელი კლასიდან ხორციელდება? ჩვენ მერე გავაკეთეთ საპილოტე გამოცდა, რომელიც მე-9-10 კლასის ბავშვებთან ამ საკითხების სწავლებას გულისხმობდა. და თელავის და თბილისის სკოლებში განხორციელდა ეს პროგრამა, მოიცავდა 5 თემას: თამბაქოს, ალკოჰოლს, ნარკოტიკების მოხმარებას, რეპროდუქციულ ჯანმრთელობას და ინფექცია შიდს. და გამოირკვა, რომ ეს გვინდოდა იმისთვის, რომ რაღაც დასაბუთება ქონოდა და რამდენად ეფექტურია ეს სწავლება და ამ საკითხებს როგორ მიიღებდნენ ბავშვები. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი იყო საზოგადოებრივი გაერთიანება ბემონი, რომლის წარმომადგენელიც აქცენტებდა და მერე მოგიყვებათ უფრო დეტალურად. და შეიქმნა ეს პროგრამა, რომელიც, როგორც გითხარით, აი ეს პილოტის სახით განხორციელდა ამ სკოლებში და ამ ეფექტურობის შეფასების შემდეგ აღმოჩნდა, რომ 11% იყო სხვაობა ამ საწყის და საბოლოო ეტაპებს შორის. პირველ ეტაპზე მასწავლებლები მომზადდნენ, რომლებიც მერე უკვე გაკვეთილებს უტარებდნენ მე-9-10 კლასის მოსწავლეებს ბიოლოგიის და სპორტის გაკვეთილებზე, ხდებოდა ამ ინფორმაციის მიწოდება. ამის შედეგად უკვე ქონდა ეს საფუძველი იმისი, რომ ესე იგი ასეთი პროგრამა ეფექტურია და კარგად მოქმედებს ბავშვებზე. თვითონაც ნუ გააჩნია სხვადასხვა მეთოდები იყო ამ დროს გამოყენებული და განსაკუთრებით მოწონებას იმსახურებდა ეს ინტერაქტიული მეთოდები ასეთი სენსიტიური საკითხების სწავლების დროს. და შემდეგ უკვე დაიწყო ამ უკვე ეროვნულ სასწავლო გეგმაში ჩევიდა გრიფირებული სახელმძღვანელოები ახალი შეიქმნა, როგორც იცით, უკვე ბოლო 2 წელია იქაც არის ეს საკითხები ასახული და უკვე ამ პროცესის დანერგვის შემდეგი ეტაპი იყო თვითონ ამ სწავლების მონიტორინგი, რასაც ასევე ჩვენი პროექტის ფარგლებში ვახორციელებდით. და რამდენიმე ფოკუს ჯგუფი ჩატარდა ბიოლოგიის მასწავლებლებთან, თუ როგორ ხდება ამ საკითხების სწავლება, რომ გაგვეგო მათი აზრი. ეს იყო თბილისის, გორის და აჭარის რეგიონის მასწავლებლები და გარკვეული რეკომენდაციები ამ შეხვედრებიდანაც და გარკვეული მიგნებები ჩვენ უკვე გვაქვს და მივაწოდეთ კიდევაც განათლების სამინისტროს. იმის გამო, რომ ჩვენ ამდენი სახსრები არ ქონდა, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს მასწავლებლები მოგვემზადებინა, თანამშრომლობდით ასევე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრთან და მათი მასტერ ტრენერები და მენტორი მასწავლებლები მოვამზადეთ, ეგრეთ წოდებული ტრენერთა ტრენინგი ჩატარდა და ისინი უკვე შემდეგ ახორციელებდნენ დანარჩენი მასწავლებლების მომზადებას. ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ, ყველა დამეთანხმებით, როგორ ხდება ამ ყველაფრის სწავლება და მიწოდება მოსწავლისთვის. პირველი ეტაპი, მე როგორც მივხვდი, არის მასწავლებლის მომზადება, იმიტომ რომ თავად მასწავლებელი, რომელიც გადასცემს ინფორმაციას, უნდა იყოს მზად და ზუსტად უნდა იცოდეს, როგორ უნდა მიაწოდოს, რომ არაფერი ზედმეტი არ თქვას. როგორი თქვენი რეკომენდაცია? ერთ ჩავერთვები ორი სიტყვით, სულ ცოტა ხნის წინ დახოთ გუშინ წინ გავრცელდა სოციალურ ქსელში მსგავსი მოსაზრება, რომ ამ ტელერგოლებმა ეთერში რაც გადის ვიდეორგოლები იმდენად ჭარბი რაოდენობით გადის, რომ ვინც არ იცოდა ამ ბიონარკოტიკების არსებობის შესახებ, მანაც კი გაიგოდა. ანუ ეს არის, რა თქმა უნდა, პერეფრას ვაკეთებ სხვადასხვა სოციალურ ქსელის მომხმარებლებისას. რამდენად არის აი ოქროს შუალედი მოძებნილი, ანუ ზედმეტად რომ არ მოხდეს არა ზედმეტის ხო ინფორმირება და ასე შემდეგ. რამდენად არის ეს? მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ საერთოდ პრევენცია, ეს არის მეცნიერების დარგი, ამას აქვს თავისი წესები, თავისი პრინციპები და აუცილებლად ეს არის ხანგრძლივი სისტემატური პროცესი. და რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული აქციები, კამპანიები, ამის შემადგენელი ნაწილია კამპანიები, ყველა არის დროში შემოფარგლული და რაღაცა გარკვეულ თემას ეძღვნება, იწყება და მთავრდება. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სრულფასოვან პრევენციულ მუშაობაზე, ეს უნდა იწყებოდეს ბავშვობიდან და თანდათანობით ასაკის შესაბამის ინფორმაციის მიწოდება უნდა ხდებოდეს. ჩვენ ორგანიზაციას რაც შეეხება, 20 წლის განმავლობაში ვმუშაობთ ამაზე. დიდი ხნის განმავლობაში ვცდილობდით მიგვეწვდინა, უბრალოდ ხმას კი ვაწვდით, მაგრამ დაგვერწმუნებინა განათლების სამინისტრო, რომ საჭიროა ამაზე სკოლაში ლაპარაკი და აი მადლობა ღმერთს, ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რასაც ახლა იყო ლაპარაკი. შევიდა სკოლაში, როგორც იქნა ეს თემა. სკოლის გვერდისავლა ამ საკითხში არაფერს არ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიანი თავისი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი პერიოდის
ეროვნული ჩამოყალიბების, თვითშეფასების ჩამოყალიბების, ინტერესების ჩამოყალიბების, ცხოვრების სტილის ჩამოყალიბების უზარმაზარ პერიოდს გადის სკოლაში, ხო, 12 წელს ატარებს სკოლაში. და სკოლის ასაკს ემთხვევა ზუსტად ის პერიოდი, როდესაც იწყებენ ახალგაზრდები ალკოჰოლის მოხმარებას, ზოგიერთები უკვე ექსპერიმენტებს სინჯავენ ნარკოტიკებს, ხო? აი, სტატისტიკური მონაცემები თუ იყო მანამდე დადგენილი, რამდენად ხშირად იყვნენ მსგავსი ნივთიერებების მომხმარებლები ბავშვების სკოლაში? და გასული წლების სტატისტიკა რამდენად ვიცით ჩვენ? აი, ეცეთ როგორ არის, ბოლო კვლევების მონაცემები არის 2011 წლის მონაცემები, სადაც სკოლის მოსწავლეები, უფროს კლასელები ასახელებენ, რომ საკმაოდ ადვილად ხელმისაწვდომია მათთვის ესეთ ფსიქოაქტიური ნივთიერებები, რომლებიც დაუშვათ აფთიაქში იყიდება და ესეთი არალეგალური ფსიქოაქტიური ნივთიერება, როგორც არის მარიხუანა მაგალითად, ხო, საკმაოდ ადვილად ხელმისაწვდომია. ხო, ჩვენ ბავშვობაში მაქსიმუმ ცოდვა იყო სიგარეტი მოეწია ვინმე შუმაში. ხო, მაგრამ რა ასაკში, ხო, საკმაოდ დაბალ ასაკში. ხო, ნუ და პრევენცია უნდა იყოს აუცილებლად წინსწრები, სანამ დაიწყებს ბავშვი რაღაცის გასინჯვას და მოხმარებას, უკვე უნდა კონდეს რაღაც გარკვეული ორგანიზაციის რეკომენდაცია. როგორია, რომელი კლასიდანო დავიწყოთ საუბარი? აი ამ საკითხზე. და არის რა, ძალიან პატარა ბავშვთა საუბარი. ასაკის ბავშვი არის, ზოგადად არიქვას სწორად. თუნდაც იმას რომ ბიონარკოტიკზე, თუნდაც პირველ კლასელს. რა თქმა უნდა, არა. მაგრამ პირველ კლასელს უნდა ველაპარაკოთ თუნდაც იმაზე, რომ ყველაფერი რაც ხდება ორგანიზმში, რაღაც გავლენას ახდენს ორგანიზმზე, ხო? პირველ კლასელ ბავშვს უნდა ვასწავლოთ, რომ წამალი მხოლოდ მაშინ შეიძლება მიიღოს, როდესაც მშობელი აძლევს ამას. ცოტა უფრო მოძდეს, უნდა ვასწავლოთ, რომ მხოლოდ ექიმის დანიშნული წამალი უნდა მიიღოს, ხო? და თანდათანობით ვასწავლოთ, რომ წამალი, რომელიც უხდება ავადმყოფ ადამიანს, ჯანმრთელი ადამიანისთვის ძალიან საზიანოა და საშიშია. თანდათან ხო, ალკოჰოლზე და თამბაქოზე ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ძალიან ადრე ასაკში უნდა დავიწყოთ, ხო? ისეთ არის, ამდენად მართებული არის პატარა ბავშვი მივაწოდოთ ინფორმაცია ალკოჰოლის ზემოქმედებაზე, რომელმაც შეიძლება სულ ვერ არჩევდეს ალკოჰოლი რა იყოს. და რომელმაც შეიძლება გამოცადოს თქვენი სიტყვების სიმართლე. თქვენ გეგულებათ ოჯახის ადაც ღვინოს არ სვამენ და ალკოჰოლს იყებენ? მე ამონაკლისი ხარ. შეიძლება თქვენ ოჯახში არა, მაგრამ ყოფილხარ ეს არის ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი ატრიბუტი, ხო? სიახლეს პოზიციონება რომ ამაზე დავხუჭოთ თვალი. ზუსტად ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინებით უნდა ველაპარაკოთ ამაზე ბავშვებს. სწორედ იმიტომ რომ უფროსები არ ელაპარაკებიან ბავშვებს ამ თემაზე, იმათ არიციან, რა იციან ბავშვები? რა იციან ბავშვები, მე ისიც არიციან, იმიტომ რომ აი სკოლებში რომ დავდივართ და მუშაობთ და მასწავლებლებს ვეხმარებით რომ ამ თემაზე დაელაპარაკონ, თუნდაც დავწრებივართ გავკვეთილებს და მასწავლებლები თვითონ დარჩენილან გაოცებული, ან ჩვენი შეხვედრის დროს, ან როცა თვითონ ატარებენ ამ თემაზე გავკვეთილებს, რამდენი რამ ცოდნიათ ბავშვებს, მაგრამ ის რაც ამ ბავშვებმა იციან, იციან ქუჩიდან, ინტერნეტიდან, ხშირად ძალიან ცალმხრივი და არასწორი ინფორმაცია და მას ჭირდება კორექცია, ხო? და კორექცია ჭირდება არა მენტორული ტონით, არა დამსჯელობით, ისიც რომ მაინტერესებს, არამედ პროექტის ფარგლებში თუ არის გათვალისწინებული თუნდაც მშობლების ჩარტო, იცით რაც არ უნდა ასწავლოს სკოლაში ბავშვს, როდესაც ოჯახში აქ მაგალითი თუნდაც თამბაქოს მოწევის, თუნდაც ალკოჰოლის მიღების. ალბათ ცოტა რთულია ესეთი ბავშვი რაღაცა. საერთოდ პრევენცია იმიტომ არის რთული და იმიტომ არის ძალიან მრავალმხრივი, კომპლექსურია, რომ ყველა რგოლს, ვინც არის ბავშვის გარშემო, აი ძალიან მედიიდან დაწყებული, ოჯახით და სკოლით დამთავრებული, ყველა შეუძლია თავის წვლილის შეტანა. ყველა სფეროში არის ისეთი ფაქტორები, რომლებიც შეიძლება ხელი შეუწყოს მოზარდს დაინტერესდეს, არაჯანსაღი ინტერესი გაუჩნდეს და ამავე სფეროებში არის ისეთი ფაქტორები უამრავი, რომელსაც შეუძლია დაიცვას მოზარდი ნარკოტიკების მოხმარებისგან. ამიტომ არის სწორი მეთოდოლოგიის შერჩევა აუცილებელი. ყველაზე რთული ალბათ იცოდეს ადამიანებმა თუ
თუნდა ჟურნალისტებმა როგორ უნდა გააშუქონეს თემა, თუნდაც ოჯახის ექიმებმა როგორ უნდა იურთიერთონ ოჯახთან და ბავშვებთან. თუნდაც ჟურნალისტებს ჭირდებათ მომზადება ამ საკითხში, ოჯახის ექიმებსაც და მშობლებსაც ალბათ. მე მახსოვს, რომ თქვენს ორგანიზაციას ჰქონდა ჟურნალებისთვის, ჟურნალისტებისთვის და მე გავიარე სხვათაშორის ერთგვარი ტრენინგი იყო, სწორედ აი ამ საკითხს ეხებოდა. მე მინდა დაუბრუნდა ისევ HIV ინფექციის პრევენციას და პროექტს ზოგადად. რამდენად დიდია ინტერესი სკოლებში ბავშვების მხრიდან, რომ გაიგონ უფრო მეტი სწორედ აი ამ ინფექციის შესახებ? ინტერესი ძალიან დიდია. ნამდვილად აი ამ პილოტური პროექტის განხორციელების დროს ჩვენ წინასწარ თანხმობის ფორმებს ურიგებდით მშობლებს და ბავშვებსაც, რომ ასეთი თანხმობის შედეგად ჩართულიყვნენ ისინი ამ პროცესში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ინტერესი იწვევდა. რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მშობელი არ ეთანხმებოდა ამას და ეს ბავშვები პირიქით გვეხვეწებოდნენ, რომ იქნებ როგორღაც ჩაქვთოთ ამ პროცესში, ასე რომ ძალიან დიდი ინტერესი წარმოადგენდა ეს საკითხები. მიუხედავთ იმისა, რომ აი ძალიან სტიგმატიზებულია და სენსიტიურია ეს საკითხები. კი, ბატონო, ამ თემასთან დაკავშირებით დავამატებ ჩვენი პროექტის კიდევ ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, მიმართულებას, მაღალი რისკის მოზარდებთან მუშაობას, სწორედ ამ კუთხით, ჯანსაღი ცხოვრების წესის საკითხების სწავლება. ჩვენ გარდა იმისა, რომ ეს ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მიმართულებაა, წარმოადგენს ნარკომანიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგიის სამოქმედო გეგმის ერთ-ერთ ამოცანას. სწორედ ზუსტად ესე მაღალი რისკის მოზარდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობა. მაღალი რისკის მოზარდები რომელია? თუნდაც ნარკოტიკების ინექციური გზით მომხმარებელი მოზარდები. ანუ ალტერნატივას თავაზობ? დიახ, გეტყვით. ჩვენი პროგრამის ფარგლებში განათლების სამინისტროსთან, საშუალო სასწავლებლის სამინისტროსთან თანამშრომლობით და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის წამების მსხვერპლთა ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ცენტრის დახმარებით შევიმუშავეთ პრევენციული პროგრამა. მიზანმიმართული, ფსიქოლოგიური და საგანმანათლებლო. ეს პროგრამა, როგორც გითხარით, ორი ნაწილისგან შედგებოდა: ფსიქოლოგიური და საგანმანათლებლო. ფსიქოლოგიური ნაწილი მოიცავდა ისეთ საკითხებს, როგორიც არის მოზარდობის ასაკი, მისი თავისებურებანი, რა რისკები და დამცავი ფაქტორები, ხოლო საგანმანათლებლო ეხებოდა მთლიანად ცხოვრების ჯანსაღი წესის საკითხებს, მათ შორის ნარკოტიკების მოხმარებას. და მინდა ვთქვა, რომ აქაც ბავშვებს ძალიან დიდი ინტერესი ჰქონდათ და მშობლების მხრიდანაც იყო ის მომენტი, რომ ეს ნამდვილად ისეთი საკითხებია, რომელთა დაკავშირებითაც მათ უჭირთ ბავშვებთან საუბარი და ნამდვილად მოწონთ, რომ ვიღაცა არის, ვინც კვალიფიციურ ინფორმაციას მიაწვდის მათ. ამ პროგრამის პილოტირებაც მოვახდინეთ. პილოტში მონაწილეობდნენ პროფესიაზე მყოფი მოზარდები, პატიმრობაში მყოფი მოზარდები და გარდა ამისა მანდატური სამსახურის ბაზაზე არსებული ფსიქოლოგიური ცენტრის მოზარდები და ამ პილოტის შედეგებმაც აჩვენა ნამდვილად, რომ მათი ცოდნის დონე მნიშვნელოვნად გაიზარდა და გამოვლინდა ისიც, რომ მოზარდებს ამ საკითხებთან მიმართებაში სერიოზული კვალიფიციური ინფორმაციის დეფიციტია. ორი სიტყვით თუ შეიძლება ბოლოსკენ, მაინტერესებს ყველასთვის ძალიან მტკივნეული თემაა ის, რომ არ არსებობს ინფორმირებულობა საზოგადოების, როდესაც ხედავთ ბიონარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ მყოფ ადამიანს, ცუდად როდესაც ხდება ის, რაზომები პირველად დახმარება სანამ სასწრაფო მოვა. არის თუ არა ამ პროგრამაში გათვალისწინებული ამით ინფორმირება, თუნდაც სტუდენტების, თუნდაც მოსწავლეების? ორი სიტყვით რომ იყოს. იმდენად ხშირად ტოვებენ ადამიანს, იმიტომ რომ ეშინიათ პოლიციის ესეთ წესს ვარიანტს? კონკრეტულად ბიონარკოტიკზე არ არის ლაპარაკი, ზოგადად ყველა შემთხვევაში ჭირდება ადამიანს დახმარება და ბიოზე ვერ შემუშავდება ცალკე, იმიტომ რომ ყოველწლიურად ზოგადად არ არის პრობლემა. აი ზოგადად როგორ დავეხმაროთ, თუ არის ეს ამ პროგრამაში გათვალისწინებული, როგორ დავეხმაროთ ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ზემოქმედების ქვეშ, ნარკოტიკული თუ ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ ცუდად არიან? პირველში მარტო არ უნდა დავტოვოთ, პირველში გათვალისწინებული იქნება ეს პროგრამაში ამის სწავლება? ეს მაინტერესებს. ზოგადად პირველადი დახმარება არის გათვალისწინებული პროგრამაში, ზოგადად პირველადი დახმარება, მაგრამ კერძოდ თქვა ნარკოტიკით ასეთ მდგომარეობაში, როცა ადამიანი ესე კერძოდ არა. ყველაზე აუცილებელი რაც არის, უნდა იყოს სასწრაფო სამედიცინო დახმარება. მე მიკითხავს, რომ არ უნდა მის უფლება გოლი წაუდგეს. დიდი უფლება დაკარგოს, ხო? უნდა იყოს. შესაძლებელი დაყვა. ძალიან კარგია, რომ დაიწყო, როგორც თქვენ ახსენეთ, უკვე როგორღაც შეაღწია სახელმწიფო სტრუქტურებში აი ამ
მეთოდმა და ინიციატივამ, რაზეც თქვენ 20 წლის განმავლობაში საუბრობდით და რაც თქვენ გინდოდათ ამ წლების განმავლობაში, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოსვლისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, არ გადართოთ.